ფონდის დოკუმენტაცია მოიღო, როგორც მერიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნული დოკუმენტაციის ამოღება სასამართლოს განჩინების გარეშე მოხდა. Მას შემდეგ, რაც გუშინ თბილისის საქალაქო სასამართლომ არ დააკმაყოფილა საქართველოს მთავარი პროკურატურის აბსოლუტურად დაუსაბუთებელი და აბსურდული შუამდგომლობა და თბილისის მერიის მიმართ აკვეთის ღონისძიების არცერთი სახე არ იქნა გამოყენებული, ფინანს და სამინისტრო საგამოძიებო სამსახურმა ამის საპასუხოდ გადაუდებელი აუცილებლობით თბილისის განვითარების ფონდიდან მისი საქმიანობის სამსახველი დოკუმენტაცია სრულად ამოიღო. Მერია აღნიშნულ ფაქტს თბილისის მერიისთვის ახალი ბრალდების შეთითხნას უკავშირებს და თვითმმართველობაზე განხორციელებულ პოლიტიკურ ზეწოლაზე საუბრობს, ნათქვამია განცხადებაში.